საერთაშორისო წარმატების შესახებ უნდა მოგიყვეთ. სულ ცოტა ხნის წინ ის წყალმომარაგებისა და წყალარინების სფეროში წარმატებული და ინოვაციური კომუნალური კომპანიების გლობალური კავშირის leading utilities of the world-ის წევრი გახდა. კომპანიამ ეს სტატუსი 12-14 მაისს პარიზში გამართულ გლობალური წყლის სამიტზე მიიღო, რა მიღწეულ შედეგებს უკავშირდება ლოვის წევრის ტიტულის მოპოვება. უფრო ცლად ახლა ჩვენი ვიდეო ისტორიიდან შეიტყობთ. საქართველოს წყალმომარაგების რეგულირების სისტემა საუკეთესოა იმ 18 ქვეყანასთან შედარებით, სადაც კი ჩვენ ვოპერირებთ. Georgian Water and Power წყალმომარაგებისა და წყალარინების სფეროში წარმატებული და ინოვაციური კომუნალური კომპანიების გლობალური კავშირის Leading Utilities of the World-ის წევრი გახდა. GVP ლუოვის წევრობაზე ნომინირებული იყო კომპანიის საერთო პროდუქტიულობის, წყალმომარაგების ქსელების ოპერირებისა და მდგრადი ფინანსური რესურსის შექმნის კატეგორიებში. ამ მიმართულებით კომპანიამ ბოლო 3 წლის განმავლობაში მნიშვნელოვან მაჩვენებლებს მიაღწია, რისი შესაძლებლობაც წყალმომარაგების სექტორის რეგულაციებმა და განხორციელებულმა ინვესტიციებმა შექმნა. ჩვენ ამ მოდელს წარმატებული მაგალითის სახით უკვე ვთავაზობთ სხვადასხვა ქვეყნებს, რადგან ეს არის მიდგომა, რომელიც ხელს უწყობს ინვესტორს გააუმჯობესოს ეფექტიანობა, გაზარდოს ინვესტიცია და მიაღწიოს საუკეთესო შედეგებს, რაც საბოლოო ჯამში ხელს უწყობს ქვეყანაში კერძო ინვესტიციების ზრდასა და სისტემის განვითარებას. მსოფლიოს წამყვანი კომუნალური კომპანიების წევრობა პირველ რიგში ჩვენ მიერ მიღწეული შედეგების აღიარებას ნიშნავს და ასევე წყალმომარაგების სფეროში წარმატებული საერთაშორისო კომპანიების გამოცდილებისა და ცოდნის გაზიარებას გულისხმობს. მიუხედავად რთული გამოწვევებისა, ჩვენ GVP-ში არაერთი მიმართულებით ვაჩვენეთ პროგრესი, რის შედეგადაც ლუოვის წევრობა მოვიპოვეთ. ახლა კი გვეძლევა შესაძლებლობა თბილისის წყალმომარაგების გასაუმჯობესებლად გამოვიყენოთ ის ცოდნა და გამოცდილება, რაც წყალმომარაგების კომპანიებს, მთავრობებსა და ოპერატორებს აქვთ მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ბოლო წლების განმავლობაში GVP მომხმარებელთა მომსახურების ხარისხის გასაუმჯობესებლად წარმატებით დანერგა ციფრული ტრანსფორმაციის პროცესი. 5-ჯერ გაზარდა წყალმომარაგების ქსელების განახლების ინდექსი, გამოსცა $300 მილიონი ღირებულების მწვანე ბონდები. გააუმჯობესა როგორც საოპერაციო, ისე ენერგოეფექტურობის მაჩვენებლები. მოამზადა წყალსადენისა და წყალარინების ქსელების განვითარების წინასწარი გეგმები. დანერგა წყალმომარაგების ქსელში წნევის რეგულირების საპილოტე პროექტი და ამასთან მცირა წყლის დანაკარგები. თბილისში 3 წლიანი ოპერირების შემდეგ შევძელით GVP გამხდარიყო მსოფლიოს წამყვანი კომუნალური კომპანიების ქსელის Leading Utilities of the World წევრი. ეს ჩვენთვის დიდი პატივია და ცხადყოფს, რომ სწორი მიმართულებით მივდივართ. ჩვენი მთავარი მიზანია თითოეულ მოქალაქეს ეფექტურად და მდგრადად მივაწოდოთ მაღალი ხარისხის სასმელი წყალი და გაუმჯობესებული მომსახურება. კომპანია Aqualia ეს არის მდიდარი გამოცდილების მქონე კომპანია, რომელსაც არაერთ ქვეყანაში და არაერთ ქალაქში აქვს მოწესრიგებული წყალმომარაგების და წყალარინების სისტემა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამ კომპანიის ოპერირება დედაქალაქში, რუსთავში და მცხეთაში, ვინაიდან სწორედ ამ კომპანიას შეუძლია თავისი მდიდარი გამოცდილებით ის პრობლემები, რომელიც ჯერ კიდევ რჩება წყალმომარაგება, წყალარინების სექტორში, მოაწესრიგოს და გააკეთოს ის ისეთ დონეზე, როგორც ევროპის არაერთ ქალაქში აკეთებენ ისინი. GVP ლუოვის წევრობა მიმდინარე წლის 12-14 მაისს პარიზში გამართულ გლობალურ წყლის სამიტზე მიიღო. აღნიშნული სამიტი წყლის სექტორში მსოფლიოში ყველაზე გავლენიანი ღონისძიებაა, რომელიც კომუნალური სერვისების წამყვანი კომპანიების აღმასრულებელ დირექტორებთან ერთად ინვესტორებსა და ინოვატორებს აერთიანებს.